სასრულო გზები, საოცნებო მთები, სამშობლოში ერთდება. ჯაძე დედის ხელი, სუფრას ღვინო შველის, თვალზე ცრემლი მე.
მშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის ყველას. მოგესალმებით. დიდი პატივია თქვენს წინაშე წარსდგომა. მოგესალმებით და მადლობას გიხდით თანადგომისთვის. ამ საღამო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგან დღევანდელი დღე ალბათ ყველა მისით რომ არის საქველმოქმედო. ასე რომ მადლობა მინდა უთხრა დღევანდელი საღამოს ინიციატორებს, ფონდ გელინოს და ძალიან გთხოვთ აპლოდისმენტები მათ. ფონდი ახალხანს ჩამოყალიბდა, შეიქმნა, თუმცა შეძლო უკვე ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება. საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ, რაც მე ვფიქრობ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ეს მთავარი საქმე, რასაც აკეთებს გერინო საქველმოქმედო ფონდი არის, რაც არის მნიშვნელოვანი, არის არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების პოპულარიზაცია. განსაკუთრებით აღსანიშნავია მათი საქმიანობა ტაო-კლარჯეთის ძეგლებთან დაკავშირებით. ტაო-კლარჯეთი არის ის თემა, რომელიც ყველა ქართველს უნდა ახსოვდეს. ტაო-კლარჯეთი არის საქართველოს ისტორიის ის ნაწილი, რომელიც ყველა ჩვენთაგანმა უნდა ნახოს. ტაო-კლარჯეთი არის ყველა ქართველის ღირსება, სინდისი და სიყვარული. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე არის ეს უმშვენიერესი ძეგლები: ოშკი, იშხანი, ხანცთა, ხახული და რამდენის ჩამოცვლა შეიძლება. დღეს თქვენ ნახეთ რუკა, რომელიც მრავალი წლის, მრავალი საუკუნის განმავლობაში იცვლიდა თავის საზღვრებს. მაგრამ ჩვენ ქართველები არაჩვეულებრივი ხალხი ვართ. ჩვენს გარშემო შემოვიკრიბეთ უკვე მეზობლები და დღეს ვზრუნავთ ამ ისტორიულ ძეგლებზე. არ ვივიწყებთ მათ და ვადასტურებთ, რომ ქართველები იყვნენ, არიან და იქნებიან. იქი რამდენიმე გამარტება მინდა ახლა გავაკეთოთ და ინფორმაცია მოგაწოდოთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რას გულისხმობს დღევანდელი ქველმოქმედება. ნებისმიერი ქსელის მომხმარებელს შეგიძლიათ აკრიფოთ ტელეფონის ნომერი 09 01 500 529. დღეიდან ეს ტელეფონის ნომერი ფუნქციონირებს, ასე ნიშნავს იმას, რომ ზარის არის ფასიანი, ერთი ვარი ჩაერიცხება დღევანდელი ქველმოქმედების ღონისძიებისთვის თქვენს მიერ. მე მინდა ახლა განმარტება გავაკეთოთ თავად ფონდის შესახებ. ფონდი გელინო შეიქმნა სულ ახლახანს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მისი წევრები არიან ძალიან ახალგაზრდები. ფონდის დამფუძნებლები არიან თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის სტუდენტები. და სტუდენტებს და ჩვენ, მეს გიორგის და დარწმუნებულად თქვენ შემოგვერთებით, სტუდენტებს უნდა ძალიან დიდი მადლობა უთხრათ დეკანს, ნინო ალადაშვილს, იმიტომ რომ ის ძალიან დაეხმარა სტუდენტებს, რომ ეს ღონისძიება შემდგარიყო. ეს ღონისძიება არის სწორედ მათ მიერ ორგანიზებული, ისინი იღებდნენ არაერთ ექსპედიციაში მონაწილეობას, ამიტომ ალბათ გასაკვირიც არ არის ის ფაქტი, რომ დღევანდელ საქველმოქმედო ღონისძიებაში მონაწილეობის სურვილი სწორედ ახალგაზრდებმა გამოთქვეს, რისთვისაც ჩვენ ძალიან დიდ მადლობას უხდით მათ.
ახლა განთქმულია სილამაზე ოშკისა, ადგილმდებარეობა ხახოლისა და მოხატულობა იშხნისა, ამბობდნენ ძველტაოში. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ნახავთ იმ ძეგლთა სილამაზეს და უნიკალურობას, რომლებიც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს და ჩვენი ვალია მათი არ დავიწყება. თქვენს წინაშე იყო ანსამბლიერი სიონი და განსაკუთრებით სამაყვა, რომ მათი ახალგაზრდა თაობა, განსაკუთრებული აპლოდისმენტები მათ. ასევე ძალიან დიდი მადლობა გვინდა უთხრათ კომპანია ბერტას, რომელიც ძალიან დაუდგა ფონდ გელინოს გვერდით. და მე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ ტელეფონის ნომერი 0901-500-529. არ დაგავიწყდეთ, რომ თითოეული თქვენგანის მესიჯი და ზარი ძალიან მნიშვნელოვანია ისტორიული ძეგლებისთვის. ახლა კი თქვენს წინაშე წარდგება ყველა თაობისთვის საყვარელი და არაჩვეულებრივი მომღერალი და მუსიკოსი, რაც მთავარია, რომარ ცხილაძე, რომელიც შეასრულებს ნატვრის ხეს და მე ვფიქრობ, რომ ეს არის სიმბოლური, რაღაცი დღევანდელი საღამო გავს ნატვრის ხეს. მუსიკოსი რომარ ცხილაძე. საულის ჯეროთა ნატვრის ხე ზეს ღიმილით ხდებოდი და სიცოცხლით ხდებოდი ნატვრის ხე ნატვრის ხე ო ნატვრის ხე სული ძრავლით ამივსე ნატვრის ხე ზანამი ძამღეროდა სასაურით შეროდა ნატვრის ხე ჩუმა თავი ნახა ვერა პრიტკა ნახა ნატრის ხე ქვეყნა თურმე ხდებოდა ნატრის ხეც კი ხმებოდა ხმებოდა ხე
მის ხეც კი ხმებოდა ხმებოდა მათვის Thank you.
ქცევა თავზე და გექცევა ბანი უცნების აშენ რა ის ნაცველი რასაც ახლავს ბნელი ვეღარ ხარობ სიკეთე სიკეთე შორის არის 4 ღბლიანი. რას ნიშნავს ახლა ეს ალბათ გაინტერესებს. ტურისტული კომპანია Good Travel-მა დააწესა დღეს პრიზი. 4-ღიანი მოგზაურობა დაუკლარჯეთში. დღეს აქ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ტურისტული კომპანია დღეს აქ გათამაშებს თითოეული თქვენგანის რიგს და ადგილს ნომრის მიხედვით. და 4 თქვენგანი აღმოჩნდება, რომელიც ბუნებრივია მიიღებს ამ საგზურს საჩუქრად. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა სოფო ხალვარს, სოფო არგეგონოს, რომ არ გისმენდით. შენი არაჩვეულებრივი ხმისთვის და გვერდით გომისთვის. ძალიან დიდი მადლობა, შენ. სოფო, შენი საოცარი ხმა ძალიან უხდება ისტორიული ტაო-კლარჯეთის ძეგლებს. 4 ყველაზე იღბლიანი და ალბათ სიმბოლურიც აროცა 4-თა ეკლესიაზე უნდა ვისაუბრო. დორთქილისე, იგივე 4-თა ეკლესია. ეს საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძველი და მშვენიერი ტაძარია. 4-ა მთის ძირას, კაკლისა და კომშის ხეებით გარშემორტყმულ ცირე ვაკეზე დგას. ბაზილიკა 10 საუკუნის მეორე ნახევარში დავით დიდ კურაპალატს მოუპირკეთებია. მასვე აქ სემინარია დაუარსებია. მონასტერი შედგება 4 ნაგებობისაგან. ეს არის უზარმაზარი ბაზილიკა, ორსართულიანი სამარხი, სატრაპეზო სემინარია და სკრიპტორიუმი. ისტორიული ცნობები და ხალხური გადმოცემები საოცრად აღწერს ამ ტაძარს. ცნობილია, რომ იოანე მთაწმინდელმა საერო ცხოვრებაზე როცა ხელი აიღო, მალულად 4-ა ეკლესიის ლავრაში წავიდა და იქ ეკურთხა ბერად. ადგილობრივი მოსახლეობის ნაამბობით, იშხნის, ოშკისა და ხახულის შემდეგ ეს მეოთხე შესანიშნავი ეკლესიაა ტაო-კლარჯეთში და სწორედ ამიტომაც ეწოდება 4-ა ეკლესია. 4 გზის, 4 მხრივ 4 מחרבלის მიერ ყოფილიყავით ქართველებო, დაფარული, დაცული და გაძლიერებული.
თქვენ წინაშე იყო თბილისის პანტონომის თეატრის დასი ამირან შალიკაშვილის ხელმძღვანელობით. მე დღეს ძალიან ბევრჯერ მომიწევს მადლობის თქმა, რა ძალიან მიხარია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კომპანია ბერტას, იმიტომ რომ მათი მხარდამჭერა იყო გადამწყვეტი ფონდ გელინოსთვის. და ასევე ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ახალგაზრდას, ყველა იმ მონაწილეს, რომელიც გვერდით დაუდგა ამ პროექტს. მე უკვე აღნიშნე არაერთხელ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდა იქნება, ვისაც თქვენ დღეს ნახავთ. მე მიამაყება, რომ ერთ-ერთი მათგანი ოთონ ემსაძეა. მივესალმოთ მას. Rakhlosakhart mzestan zarembo gaukheni tonne binestas damkhelis tamar mepisame suzevitse Not to miss you, but I'm not alone.
ჩვენ სიყვარულის სარეცელზე შეკვნა განგება და სათნოება და ბანათლა არს თაგარიგი ჩვენ ვაშენებდით ბანაზარზმა გელაცი ღალთოს და მაღლდებოდით ნიგომსიდან დარუმანამ O sakatvado, o krosperi kasa ozveba Da apurisheni arsuri sarustu O sakatvado, o kartulobi sevzakvepši Da itzuleba sagmrto kvevši alada
ძალიან დიდი მადლობა. დამეთანხმეთ, მხოლოდ ასეთ ნიჭიერ ხალხს შეეძლო ასეთი მნიშვნელოვანი და უკვდავი ისტორიული ძეგლების აშენება. მხოლოდ ამ ცეკვის შემქმნელ ხალხს შეეძლო ისეთი საოცრების შექმნა, როგორიც იშხნის ტაძარია. ტაო კლარჯეთის და შავშეთის ხუთ საეპისკოპოსოს შორის იშხანს უმეტესი სახელი და პატივი ჰქონდა. კათედრალურმა ტაძარმა და საეკლესიო ცენტრმა მოქმედება მხოლოდ მე-17 საუკუნის მეორე ნახევარში შეწყვიტა. ცოტამ თუ იცის, რომ იშხნის ეპისკოპოს თავად ოსმალეთის სულთანი ამტკიცებდა. არაბების შემოსევის დროს დანგრეული და მიტოვებული ეკლესია 19 საუკუნის პირველ 10 წლებში გრიგოლ ხანძთელის მოწაფემ საბა იშხნელმა განაახლა. 10 საუკუნეში იგი კვლავ საფუძვლიანად აღადგინეს, მაგრამ საბოლოო სახე ტაძარმა 1032 წელს ბაგრატ მე-4-ის მეფობის დროს ხუროთმოძღვარ იოანე მორჩაიძის წყალობით მიიღო. გადმოცემის თანახმად, შენობრის უფრო მეტი სიმტკიცისათვის ოსტატის ბრძანებით ხელოსნებს იშხნის ასაგებად კირი სუხბეთში საძოვრებზე მობალახე ძროხების რძით უზელიათ. ამით ეკლესიამ მეტი სიცოცხლე და სიმშვენიერე შეიძინაო. დღესაც იშხანში ამბობენ: ხოხბის ხელისფერ ტაძარში თამარ მეფე დადიოდაო. თამარ მეფეს მოჰქონდა აქ თავისი ლოცვა და თავისი სიძლიერეო. ნუ მოგვაკლდება ნურცეს ლოცვა და ნურცეს სიძლიერე. ახლა კი კიდევ ერთი მტკიცებულება იმისა, რომ ჩვენი ტრადიციები უკვდავია და მათი დავიწყება წარმოუდგენელი, რადგან ეს ყველაფერი ჩვენი გენია. ამას ყველაფერს ახლა თქვენს წინაშე ის ბიჭები დაამტკიცებენ, რომლებსაც ჯგუფი ბანი ჰქვია. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ჩვენ ყველა ვართ ამ ლამაზი საქმისთვის ერთად შეკრებილნი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ღონისძიების ორგანიზატორებს. დიდი მადლობა თქვენ გაიხართ ქართველები. მადლობა. ვაჟებ შაველას ეძღვნება ეს პირველი სიმღერა.
ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა სტუდენტებს, რომლებმაც დამეთ ახმეთ საოცრად ლამაზი საღამო მოგვიწყვეს. სულ ახლა ხან ოშკის ტაძარში ვიყავი. მის გუმბათს შევხედე და ჩემთვის გულში გავიფიქრე. ქართველების ხმას აუცილებლად მოვიტანთ შენ და მე მეთქი. ეხლა ყველას მინდა ხურვალე აპლოდისმენტები გთხოვოთ იმის ნიშნად, რომ ოშკის ცოცხალმა გუმბათმა გაიგონოს. იმის ნიშნად, რომ 1000 წელი კიდევ იდგება, რომ მისი გადარჩენა მთელი საქართველოს ვალია. 1000 წელია ოშკის ტაძარი დგას, როგორც სიმბოლო საქართველოს ძლიერებისა, როგორც სიმბოლო თურქეთისა და საქართველოს მეგობრობისა, როგორც სიმბოლო ქართული გეგმის სიმტკიცისა. ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენი ქართული ენა. და მოდით ყველა ერთად თქვათ ანიდან ჰაი. Yeah.
ჩვენთან. Საქართველოს გაუმარ! კარგია, კიდევ უფრო ხმამაღლა. საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! წავიდა, თავიდა! Thank you.
Кахагун, ძალიან დიდი მადლობა ამ წარმატებული პროექტისთვის, პროექტისთვის, რომელსაც მოვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი ისტორია, როგორ შეიძლება თანამედროვეობაში შეათავსო. Და ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Მე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ ტელეფონის ნომერი, იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული თქვენგანი ზარიან მესეჯი. 0901-500-529. Да, всё, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კიდევ ერთხელ ბერტას, იმისთვის, რომ არის ჩვენს გვერდით. Და იმისთვის, რომ დღევანდელი საღამო შედგა. ეხა სცენაზე გამოვა ადამიანი, რომელსაც აქვს განსაკუთრებული ნიჭი და სწორედ ამ ნიჭის საშუალებით ამ სიტყვის ზუსტი მნიშვნელობით ის დღევანდელი საღამოს მთავარი თემის ტაოკლარჯეთის მიმართ თავის დამოკიდებულებას გამოხატავს და მეფიქრობ, რომ ძალიან ორიგინალურად და ძალიან განსხვავებული ფორმით. Торнике Какушадзе сценас. Сима вероса и
ისევ მткиვა მორჩენილი არა შენ მიხმედა თავს გახლებერთო ხასუსინ ჯავს სიტყვას როგორც იარას ჩემ საყვარელი ადონებს ერთმო იმერლების იმერლობა კი არა გურულების გურულობა კი არა კახელების კახელობა კი არა ქართველების ქართველობა და ბილოცერმე ერთიგაცის გამარჯვება კი არა ორიგაცის გამარჯვება კი არა სამიგაცის გამარჯვება კი არა საქართველოს გამარჯვება და მილოსერმე შენ მიხმედა თავს გახლებერთო ჩვენთან ერთად გაზაფხულვაცი არა მათრახს ჩვენში ვინ აგადრებს თეთროს მარტო ჩემი ერთგულება კი არა მარტო ჩემი სიყვარული კი არა მარტო ჩემი სიმღერები კი არა ქართველების ერთად ყოფნა და მილოცერმე სცენაზე გამოვა ადამიანი, რომელმაც თავის შემოქმედების უმნიშვნელოვანესი ნაწილი სწორედ მშობლიურ კუთხეს ლაზეც მიუძღვნა. ეს არის მომღერალი, რომელმაც ქართველ მომღერლებს შორის ერთ პირველმა ჩაწერა ლაზური სიმღერების დისკი და პირველად აამღერა ძალიან ისეთი უცხო და ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემა. ლელა წურწუმია სცენაზე.
ძველოდური ამავე წერადვე მათლები მადლობა ლელა კანდელი საღამო დასასრულს უახლოვდება. შესაბამისად მე რამდენიმე ინფორმაცია ისე უნდა მოგაწოდოთ. პირველი უნდა შეგახსენოთ ტელეფონის ნომერი 09-01-500-529 და ასე უნდა გითხრათ, რომ გასასვლელებში არის ხუთები, ვის რისი საშუალებაც გაქვთ. შესწირეთ საქმეს, რომელიც ეძღვნება იმას, რომ ქართული ძეგლების პოპულარიზაცია აუცილებელია და აუცილებელია, რომ ჩვენს მეზობელ და მეგობარ ქვეყნებს გავაკებინოთ, რომ ჩვენთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ნემიდა ძალიან დიდი მადლობა გამინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, ფონდ გელინოს. ერთი რაც გავიგე ის არის, რომ გელინო თურქული სიტყვა ყოფილა და ნიშნავს პატარძალს. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი სხვა დატვირთვა ექნება ამ სიტყვას, რაც უფრო კომპეტენტური იქნება. გიორგი, ხა დაგვეხმარება აღვი. გელინო ძალიან ლამაზი სიტყვა. და მე თანხმეთ, რომ ძალიან ლამაზი სიმღერაცა. ერთმა ჩვენებურმა ქართველმა ძალიან პოპულარული გახარდა ეს სიმღერა, თუმცა ამაზე მოგვიანებით. გელინო ნიშნავს პატარძალს და მღერიან მაშინ, როდესაც პატარძალი სახლს ტოვებს. ნიშნად იმისა, რომ მიდის სხვა სახლში, მაგრამ არასოდეს არ დაივიწყებს ფუძეს. ამიტომ სიმბოლურია, რომ ამ ფონდს გელინო ქვია. დღეს ტაო-კლარჯეთის ძეგლები არამარტო ჩვენი მემკვიდრეობის ღირებული ძეგლებია, არამედ ვიტყვი და გავიმეორებ, თურქეთისა და საქართველოს მეგობრობის სიმბოლოცა და ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ტაო-კლარჯეთის ძეგლებს არასოდეს დავივიწყებთ. ამიტომ გელინო არის სიმბოლო და საწყისი ადამიანებს შორის კეთილი ურთიერთობისა. და ალბათ სიმბოლური არა სწორედ ამ დროს სცენაზე გამოვა. ამ საღამოში მონაწილეობის მისაღებად სპეციალურად თურქეთიდან ჩამოსული ბაიარ შაჰინი. გენინო გენინო
ნელა ზამამდარიო გელინო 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 კარისტავი მაღალია გელინო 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 დედამ ტილი დედა სავით გელინო გელინო Mamam tili, mama zavit gelino. მოგესალმებით დიდ სიყვარულით. ძვირფასო მეგობრებო და განსაკუთრებით სტუდენტებო. მე ჩამოვედი თურქეთიდან იმისთვის, რომ ამ ახალგაზრდულ ენერგიას მხარი დაუჭირო. გელინო თურქული სიტყვა, მაგრამ ქართული სიმღერა. ის თურქეთ საქართველოს ნიშნელოვანი სიმბოლოა. ამასთან პატარძლის პირველ დამოუკიდებელ ნაბიჯსაც ნიშნავს. და თქვენ სტუდენტებო, პირველ დამოუკიდებელ საქმეს აკეთებთ და იცოდეთ, რომ ისტორიაზე ზრუნვა მეგობრობით და ერთმანეთის სიყვარულით შესაძლებელია. ისურვებ წარმატებას ახალგზაზე. წარმატებას ისურვებ ახალგზაზე. Shagabam, Zitelo Gavas Shagasam
ელია გოგო ელია ერა წმინდა ძელია ელია გოგო ელია ერა წმინდა ძელია სამი ძელი ძადია შენი ხომ ძადია სამი ძელი ძადია შენი ხომ ძადია გოგო არ დამომვები რაიგინ სამომგევ გოგო სამომგევ არ დამომვები რაიგინ ორმე და ქროშაგავა ციტელ გავას შაგას ორმე და ქროშაგავა ციტელ გავას შაგას Oh, those are